YouTube-ს გამომარჯოს, ყველას მოგესალმებით. აი რამდენი შესაბამის დამზადება მოასწარით ამ დღეებში. იმიტომ რომ შეკვეთები წამოვიდა. ძალიან მოეწონა ვინც წაიღო რამოდენიმე კაცმა და მე მაგათ მახლობლებმაც ნახეს და წამოვიდა შეკვეთები და ეხლა კიდე მასალებს ველოდებით. ამ ეტაპზე გავჩერდით, იმიტომ რომ მასალა აღარ აგვაქვს. არ გვეგონა თუ ასეთი მოწონება ექნებოდა. წინი არის ნახეთ აი დაზამბარებული შესაბმელები აქვს და რეგულირებადი სიგრძით არის საყელოები. აი ამ სტილით ხდება საყვირის შებმა. რო დააბავ მე ზამბარა უჭერს და საყვირის ღარში როზის და აღარსად აღარ მიდის. საკმაოდ შრომატევადია ამის დაწნა ქსოვა. სადღაც 2 დღემდე ვანდომებ, რომ ბოლომდე არ გადავყვე რა. თუ ჩავუჯდები დღეში 1 წელს დაამზადებ. დილიდან საღამომდე, მაგრამ ძალიან ის არის რა. მოსაბეზრებელია მე. ეხლა ესეც სამფერში გვაქვს. აქედან კიდე ერთი უკვე შეკვეთილი ამასაც წაიღებენ. და დანარჩენი მწვანეებზე შეკვეთები არის. ეს გამოფხირებულიც სხვა ფერებით ჩამოვა კიდე. ეს იყო სულ მოკლე ვიდეო. ხო, კარაბინებზეა ესენი. ერთ ცალზე არის, როგორც უკვე გითხარით, 4 საყვირის ჩამოკიდება რო შეიძლება ერთ შესაბმელზე და რა ვიცი, თუ გინდათ მოხსნით და საერთოდ გააუქმებთ. ან მარტო ეს დატოვებთ, ან 2-ს, ან 3-ს, ნუ რამდენი საყვირიც გაქვთ. შეგიძლიათ კიდე თუ დაგჭირდებათ დამატებით საყვირის შესაბმელსაც დაგიმზადებთ 6-მდე, 10-მდეც რომ გავზარდოთ. ეს არის